გარინდული ვარ მე ყოველ დილით სარკმელზე სხივი როდესაც წვდებ ჩემს მოგონებებს მე ვეღარ ვშველი ვხედავ ბავშვობას და გულიკვდება რისმე შინოდა ბედნიერების რადმე შინოდა უზომოდ მქონდა დიციხარულს ხომ გული ვერიდებს მე ამის შიში ყოველთვის მქონდა ამეტირება უნდა ვიცინო ტირილი ბავშვებს ეუცხოვება ორთავ სოფელსა შინა მე ვცხოვრობ მე უკვე ხინი მე უცხოვება ერთ სიხარულზე აწმყოში მაქვს 1000 დარდი ჩემს გულში დავრგე ეკლიანი წითელი ვარდი თქვენ სიყვარულმა მე ხომ დარდზე გამაძლებინა თქვენზე ფიქრმა მე ხომ ტკივილი დამაძლებინა ჩემო მამიკო შენ შექფერის სწორის ვარ ჩემ მე ხომ ყოველ წუთს ყოველ წამს და ყოველ დღე გელი გაივლის დრო და მე ჩემს შვილებს კვლავ მოუყვებ და ამ სიმწარით მე ცხოვრებას თან გამოყვებ თეთრო ფურცელ შენ გაგიმხელ მე წუხილს ჩემსას ჩემო დაიკო მე დავყვები ნაკვალებს შენსას ჩემთან არ არის არც ჩემი მამა არც შენი შვილი სამი თაობა წახვედით და თან გაგყვეთ ჩვილი დარდო შენს გულში მოგიმწყვდებ მე კი გალობებ მარადა სიკვდილის დასამარცხებლად და ხსოვნის გასახარად მე ისე მიყვარს ჩემი ბავშვობა მას ვერ დამიგრებს დარდების გროვა იმ თქვენ სიყვარულს მე ვერ წამართმევს თუნდ თავს დამესხას მე მკლების ხროვა თოვლია და გულზე გათოთ იგივეს ვგრძნობ მეც მზე არის და სხივი გათბობთ იგივეს ვგრძნობთ ჩვენც ამა სოფლის სტუმრები ვართ ხომ იყავით თქვენც განსხვავებას მე ვერ ვხედა მივიცვალეთ ჩვენც ვიცი ისევ გათენდება კვლავ ვიტირებთ ბევრს გეძებთ გელით გეფერებით მიაგოცდა მეც გულზე დარდი შემოგვაწვა და ვერ ვხედავთ მზეს თქვენზე ფიქრში მითენდება კვლავ ღამდება დღეს მამა იყავ სულზე ტკბილი გეფერები ბევრს დღეს ღმერთია მამა ჩემი და ვილოცებ ბევრს რა ვქნა მე ჩემო მამიკო მოსაყოლი მაქვს ბევრიო სიზმრად მოდი და მაკოცე მე ხომ ყოველღამ გელიო ვილოცე ჩვენთვის მამიკო შენთან არს ჩვენი გულები ცით ყოველივეს ვხედავთ და ჩვენ არ ვართ განწირულები შენ მზედ დაგბა და განკება არა დაგაკლო დღეებმა ილოცებს სამარად ჟამოდ შენი მოდგმა და ხსენება ასეა ბოლოს სულ ყველა წავალთ როცა ცხოვრების თამაში დაგვხლის სულ ყველა ერთად ვიქნებით ცაში როცა ინებებს უფალი მაში როცა ციდან ხამი დაეშვება ნელ თქვენ სურათებს მაშინ მიაშურებს მელ იამნანა სითხოს ჩვენ კი აღარ მღერით მაშინ ითხოს ხაბარ სიხარული თელის ისმენს როგორც ბრძენი განაეცინება მონათხრობის მერე ისევ ეცინება ვიცი მალე გათენდება და კვლავ ისევ დაღამდება მაგრამ ჩემს გულს დარდი სევ და არასოდეს დააკლდება დღეს დღე მისდევს კვირას კვირა თვეებს წლები ეპარება იმედი კი არასოდეს ჩემს გულს აღარ ეკარება ჩემო ტუკა დეი ტუკა მინდა ყველა მიცოდეს ძვირფასი ხარ ჩემთვის მუდამ სანამ მარე იცოცხლებს როგორ მინდა დავიყვირო ცამდე ხმები წვდებოდეს რა მოხდება რომ ხანდახან ფიქრი ცხადად ხდებოდეს სამი წელია მამა ოჯახმა იწყო ახალი წესით ცხოვრება თქვენთვის დავითმენ თქვენთვის ვილოცებ იყოს სამივე სულის ცხონება მოვამალე თქვენ საფლავთან მუხლს მოიდრეკს მარი შენს ოჯახში ბიჭი გაჩნდა და მიმოცე მამი ამ ცხოვრებას თუ ვაგრძელებ მინდა ნინო იცოდე მხოლოდ რწმენით მხოლოდ ლოცვით მხოლოდ თქვენთვის ვიცოცხლებ თქვენი მარი ჩემო ჯვარო უმძიმესო უტკბილესი ხარ ძალიან შემეწიე გევედრები ღვთისმშობელო მარიამ
ზეციურ საქართველოში შეხვედრა არის მთავარი. სულს გაუფრთხილდით სულ ყველა ხინიც მისგან გვაქვს მრავალი. ზეციურ საქართველოში მარადიული სული მასე რომ ვფიქრობ იმიტომ ცოცხლობს დღეს ჩემი გული. უფალს ყოველწუთს მადლობა ვწიროთ. უკვდავებისთვის ვართ გაჩენილი. ქრისტიან სული არ ეკარგება. უფალს მივანდოთ დღე დარჩენილი. როგორ მეგონა ბედნიერების გზა იყო გრძელი. მაგრამ მოეცრად ყველაფერი მაშინ დამთავრდა. მე თქვენს გარეშე ვიწყება ხო ცხოვრების წარმოს. სამი წელი სიხარული ჩვენთვის გათავდა. დედას რომ შვილი უკვდება, ძარღვებში სისხლი უშრება. ფიქრში და მოგონებებში მისი სიცოცხლე ცრულდება. დედაო ღვთისა, შეგვეწიე, გევედრები ძალიან. ჩვენ დათმენის ძალა მოგვეც ღვთის მშობელო მარია. შეავედრე ძესა შენსა სული მიცვალებულთა, მათ ნათელი და უმკვიდრე მართალს განსვენებულთა. მე რომ შემეძლოს თავიდან დღესვე ცხოვრების დაწყება, ისევ ჩემს ბედს ავირჩევდი, მიუხედავად დარდისა. იმ დღეს ხომ მართლა ზეცა ატირდა და წამოვიდა წვეთები წვიმის. მაშინ თქვენ დედას ძლიერ უნდოდა, რომ დასცემოდა წვეთები ტყვიის. იმ დღეს, როცა მე ჩემ ნინოს, წმინდა ნინოს ვავედრებ, მოეცრად ვგრძნობი იმ სიყვარულს, რაც უფალთან მაერთებს. თქვენზე ფიქრი მე რომ ტკივილს მატებს და ეგ ტკივილი მე ძლიერ მიყვარს. ეს ტკივილია ძალას, რომ მატებს თქვენს ხომ ასათი თამარი გიყვართ. ქართველი ქალის ლეჩაკი მხურებს. მე არ მაშინებს სიმძიმე ჯვრისა. თქვენთვის ვიცოცხლებ, თქვენთვის ვილოცებ თქვენზე მლოცველი თამარი ქვისა. როგორ მინდა რომ ყველას შვილს დაბერება ეღირსოს, შვილიშვილებს თავის დროზე თავს ჭაღარა ეფინოს. ნინო ხარ ჩემთვის მთლიანი გული. ანასტასია გულის გულია, მაგრამ მეუღლე სულის ნაწილი ასეთი ქვეყნა დარვისყოლია. მოვალ ტკბილად ჩაქჩურჩულებთ ცოლიც, დედაც, ბებიაც. ახალძელს რომ მოგელოცავთ, მეტყვით ცრემლი ბევრია. საათმა უკვე ექვს ჯერ ჩამოკრა. კვლავ გათენდება მალე. მე გათენება მისთვის მიხარის, კვლავ გესაუბროთ ხვალე. ქმარი შვილი, შვილი შვილი სამივენი ერთია. ოდესღაც ხომ კვლავ შევხვდებით, დამხმარე კი ღმერთია. საათს შევხედე და უკვე მივხვდი. გათენებულა თითქმის. ვიწყებ უეცრად ფურცლების ძებნას, ვინ მიმიხვდება რისთვის. მაგრამ უეცრად კვლავ დარდი მიპყრობს. ვაი რომ ჯერ არ ვკვდები. პირველი ლექსი ვისე დავწერო. რა ვქნა რომ ვეღარ ვხვდები. წერით უკვე ვეღარა ვწერ. გული თქვენსკენ მომიწევს. სანამ მოვალ თქვენ საფლავთან უკვე დილაც მომისწრებს. მე შემიძლია რომ სიყვარული თქვენ დაგემტკიცოთ. ჩემს ჯვარს თქვენამდე უდრტვინველად მე თუ მოვიდან. შენი ოჯახი არ დაეცემა, მინდა იცოდე. და დიდ სიყვარულს კვლავ ზეცაში მიამოგიდა. ვერ მომერევა დარდი, რადგან თქვენ არ შეგფერით. თქვენ სიყვარულმა მე ხომ ლექსი დამაწერინა. არ მაქვს ცრემლების მეუფლება ჩემო სიცოცხლე, რადგან პატარამ იავნანა დამაწყებინა. როცა იქნება ნება უფლისა, ჩემი სულიც ხომ დატოვებს სხეულს. მე მას გავიხდი როგორც ტანსაცმელს და განეყრება სული მას სნეულს. ხელი ჩავკიდოთ ჩვენ ჩავოსნებ, რადგანაც ძალა ერთობაში უფალს ვავედროთ, ბევრი ვილოცოთ იმათზე უკვე ვინც ზეცაშია. ღმერთს ვევედრები რომ ჩემს პატარებს გაძლება ჰქონდეთ იობისაო. დედა ღვთისას კი შევევედრები ისმინოს ლოცვა უბოლისაო. ბედნიერება იცით რა არის. თუ გამოუჩნდა გულს მოზიარი, შეუშვი გულში ღმერთი უფალი მის სახლში მედი და ეზიარი. მოგონებების კონებს მე შევკრავ.
მე ამის მეტი აღარ ამსურდა. სიზმარეო და სინამდვილე მესეც წამართვა, ესეც შეშურდა. მაშინ ვიფიქროთ, რომ გული მოკვდა და სიზმარივით გაგრაყოველი. თუ ცხოვრებაში არ ვეძებთ ახალს და სიკვდილშიც კი ხსნას არ მოველით. ორი წლის სტუმრად მოხვედი. ცხრა თვის დანატრი შვილი. ეგება სიზმრად მოხვიდე ბებოს, ახსოვ ხარ შვილიო. 13 სექტემბერს მე დავიღუპე. მაგრამ რამდენი პატარა გაჩნდა. რამდენი წყვილი გაბედნიერდა, რამდენი ბავშვი უმამოდ დარჩა. თქვენთვის ვილოცებ, ყველას დაგლოცავთ. ფარავდეს ღმერთი სამშობლოს ჩვენსას. მარად შამს მუდამ ყველგან ყოველთვის ლხინი მიეცეს ოჯახებს თქვენსას. რა გითხრა გულო? არ ვიცი. რით განუგეშო გიშველო? დარდმა შეგიპყრო დაგჯაბნა სულო, შენ უნდა მიშველო. სიყვარულისთვის დარდო. იცოდე ვერ დამცემ ვერასულიდან. გავეატკეცებ იმეც და გავსალკლდებდები გულიდან. ქარი კი არა, ქარიშხალი შემომეჩვია. გარეთ მზე არის, მაგრამ სულში სულავდარი. ტკბილ მოგონებებს ჩუმად, ჩუმად დავყვები ნელა. მე ამ ცხოვრებას ვერ ავყვები. ვერა, ვერა და ვერა. არ დაიღლება ჯვრის ტარებით ეს ჩემი მხრები. ყოველ ნაბიჯზე ისევ მომესმის ხმები. ცისკარს შევხვდები და თქვენს თვალებს მე ისევ ვეძებ. თქვენთან შეხვედრას ღვთის წყალობით მე ისევ შევძლებ. მე თქვენ საფლავთან გარინდული უსიტყვოდ ვდგავარ. უეცრად მიღვევს რომ მყუდროებას თეთრი ჩიდება. უკვე არ ვიცი, ცოცხალი ვარ თუ მხოლოდ მას ვგავარ. ვინც მოგიტანეთ უამრავი თეთრი დიდები. მე ცხოვრებაში სიყვარულმა ტკბილად მატარა. ახლა კი რა ვქნა, რომ აღარ ხარ ჩემო პატარა. მე ხვალ საფლავზე თქვენ ამოგიტანთ უჭკნობ ყვავილებს. ღმერთო სიზმარში ხელში ბავშვი ამაღვანინე. წუთისოფელო, მე შენი არ ვარ. არ ჩენ ჩემი ხარ, მინდა ეცოდე. აკიაფდება ცაზე ვარსკვლავი და ვიარსებებ სანამ ვიცოცხლებ. მე სიყვარულო, უფრო მიყვარხარ, ვიდრე მიყვარდი მაშინ. წუთისოფელო, თუ შენი არ ვარ, არ ჩენ ჩემი ხარ მაშინ. ყველაფერი ხომ უცნაურია. მზე რომ ამოდის, მზე რომ ამოდის, მე არ ვიცი მაშინ რა მომდის. გათენდება და ცრემლი ისევ ნიაღვრად მოდის. ვერაფერს ხვდები და არ ვიცი ნეტა რა მომდის. ჩვენ სიყვარული როცა ვიწამეთ, რა დამავიწყებს ბედნიერ იმძამს. უფლის ტაძარში შენ მიმიყვანე, ჩუმად ვიდექით ორივე დიდხანს. მაშინ გვირგვინი დაგვადგეს თავზე. დღეს შენ ადგახარ გვირგვინად ოჯახს. საგმეული სუნი თქვენი სურათი და სანთლის ალი მივსებენ ოთახს. ჩემი თხოვნა ყველა მიცოდეთ. მაშინ როდესაც აღარ ვიცოცხლებ, შენდობას ვითხოვ ყველა თქვენთაგან. მე კი ყოველთვის თქვენთვის ვილოცებ. ო ღმერთო ჩემ, შენთან მოვედი. ცრემლი, ო არა, ცრემლი რად მინდა? გაიხსენეთ და ბავშვებს უამბეთ სიყვარულისთვის, რომ ტანჯვა ღირდა. ვიცი დადგება ის დღე და დრო ჟამი სიხარულისა. არ დასრულდება არასდროს ზღაპარი სიყვარულისა. ელვისის სწრაფით მივეკანები. ჩემთვის უცნობი, ღვთისთვის ცნობილი. ჩემი სიცოცხლე ენაცვალება და ამ დღეს ქვია გარდაცვალება.